მივესალმებ ღონისძიებას გიორგის ნიჭიერდა პერსპექტიულ ახალგაზრდებს, რომელიც ძალიან ხშირად ახალგაზრდებს აძლევს შანსს წარმოაჩინონ საკუთარი თავი და იყვნენ წარმატებულები. ჩვენი აკადემია ყოველთვის არის იქ, სადაც ახალგაზრდები არიან. ხელს უწყობთ მათ, როგორც შეგვიძლია და რანაირადაც შეგვიძლია. დღესაც მომზადებულები მოვედით კონკურსის ერთ-ერთ გამარჯვებულს, გეტყვით წინასწარ გადაცემთ აკადემიის 2000-ლარიან ვაუჩერს, რომელიც მას საშუალებას მისცემს აირჩიოს მისთვის სასურველი ნებისმიერი ერთწლიანი პროგრამა და უფასოდ დაეუფლოს მას. წარმატებები მინდა უსურვო პროექტს, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად ჩაერთვის. ახლა ჩემი ცეპასებით შესანიშნავი ნაკადი გვყავს წელს და ალბათ ჩვენ სიმედებს გაამართლებენ. ჟიურის წევრები ძალიან დახვეწილები, ძალიან პროფესიონალები და ძალიან კარგი ადამიანები ხედან წელს ჟიურში. ძალიან ვაფასებ მათ შემოქმედებას, ხედან პოეტები, ხელოვანი ადამიანები, დიზაინერები და ძალიან კომპეტენტურები არიან. რა თქმა უნდა, მყავს შეული ბიჭებშიც და გოგონებშიც. მაგრამ კონფიდენციალურია და ჯერ ვერ ვიტყვი. საღამო მშვიდობისა. ძალიან კარგი კონკურსი იყო დღეს. ძალიან მოხარული ვარ, რომ მონაწილეობა მივიღეთ. ჩვენ სპონსორები ვართ, ებრაელი ქართველები, რომ ჩამოვედით ისრაელიდან საცხოვრებლად აქ. და ვის აქ მიიღო მონაწილეობა, ყველა თითო მინდა რომ უთხრა, რომ ნამდვილად მალადეც, კაი საღამო ჩაატარეს და წარმატებას უსურვოთ ყველას. მეც დავამატებ და ვიტყვი, ძალიან ძვირფასი საღამო იყო, ძალიან ვისიამუნეთ, გავიხარეთ ჩვენ საქართველოში ახალი ჩამოსული ისრაელიდან და ესეთი ლამაზი საღამოები და ესეთი სასიამოვნო კონკურსები ჩატარდეს. ვით უმეტეს ჩვენ მონაწილეობა მოგვეღოს, ამენ. მისტერ თბილისი 2020-ის გრანდიოზული ფინალი შედგა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა მობრძანებულს და მარს ჩემ სპონსორებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო დედა ჩემს squarechit.com-ისთვის კაპიტალთან და მასხულეს და მე წარმატებას ვუსურებ ყველა კონკურსის მონაწილეს. ასევე მინდა მივულოცო გამარჯვება მისტერ თბილისი 2020-ის ტიტულის მფლობელებს, კახა მამულიას და მარიამ ჩუხუას. ხერსოლი კონკურენტები მყავდნენ, თუმცა კონკურენცია იმდენამდე არ იგრძნობოდა, უფრო მეგრებული გარემო იყო და სრულიად მოულოდნელი იყო ჩემთვის ეს გამარჯვება. გან უფრო ემოციური იყო არელი და ისე გადმოგცემენ ამ ტიტულს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხვდო ყველას და მიხარია ძალიან რომ გავხდი მისტერ თბილისი 2020. მომეწონა კონკურსი და სხვათა შორის ორივე გამარჯვებული იყო ჩემი რჩეული. Thank you.